მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Მე მგონი იცანით უკვე ჩვენი, აი, ჩვენი ოშო ძენ ტარო. Кайხანი არ მომიკიდია ხელი ამ ტაროსთვის და кайხანი არ გამიშლია თქვენთვის და დღეს მინდა რომ ვისაუბროთ ჩვენ ოშო ძენ ტაროსთან ერთად თქვენს ბედნიერებაზე, ანუ რაში უშობთ შეცდომას? Ra nabijebs tgavt, tkvens nabijebs sadamde miqavkhart, tsori gza es tu ar aris tsori gza tkventvis. Vnakhot am qvelaperze, modit shevekitkhot oshozen taros, rogor khedavs tkvens gzas, tkvens archeul kurs. Darchit videos bolomde visats ver gaurkvevia tu ra gzaze dgas da sait miakhanebs es gza. Vins ar are kmaqopili mokret tavisi tskhovrebis. Vnakhot. Tkvenim qopebit taros arxze chemo megobrebo da tkventvis ishleba osho zen taro anu saubrot tkvens namdvil gzaze ra gzaze dats unda idget da ra gzitats midihart nakhot ganvikhilot svada sva variantebi da tkvenze romelits rezonirdeba is ikneba tkveni pasukhi pirveli varianti როცა ადამიანი გადის რაღაც გზას და არ გამოსდის არაფერი. არაფერი არ გამოსდის ხელიდან. იდეები არაფერი არ გამოსდის. Არც პირადი ურთიერთობა არ ეწყობა, არაფერი არ ეწყობა და რა ხდება ამ დროს? აბა ვნახოთ ერთი. Რა ხდება? Რატო ხდება ეს ყველაფერი? Თქვენ ვინც არ ხართ კმაყოფილი თქვენი ცხოვრების, ვისაც თავისი თავი გონია, ასე ვთქვათ, უიღბლო, უიღბლო, ვინაიდან არაფერი არ გამოსდის. აბა ვნახოთ ერთი. ეს არის ვარიანტი მათთვის. Როგორ ხედავთ თქვენ? Აქ ჩანს ძალიან ისეთი მორალური ადამიანი, რომელიც თავისთავად უწესებს რაღაცა კონტროლს, რაღაცა ჩარჩოებში ხართ მოქცეული. Ეს არ უნდა გააკეთო, იმიტომ რომ იმან რამე არ თქვას. Არა, ამისი გაკეთება როგორ შეიძლება, ამას ეწყინება. Არა, ეს ჩემთვის მიუღებელი, ამას ვერ გავაკეთებ. Მოკლედ, თქვენი შესაძლებლობები ჩანს აი აქ და სხვადასხვა სამყაროს ძალიან უყვარხართ, იმიტომ რომ თქვენი მცდელობები, ზოგჯერ საკმაოდ რისკიანი მცდელობებიც, რომელმაც თქვენ საფუძვლად ვერ მოგიტანათ ვერაფერი, მაგრამ სამყარომ თქვენ, ასე ვთქვათ, აი ეს განსაცდელად მოგივლინათ, აი ეს ამბები, ეს ყველაფერი სამყაროს მიერ გაკვეთილები. Თქვენ აქ ჩანხართ აი ამ გაბედულ ნაბიჯებში და სამყარო გეხმარებათ თითეულ ნაბიჯში. Როცა უნდა დაუშვათ მწარეთ უნდა დაცემულიყავით, აი მაშინ დაგეხმარათ, მაშინ დაგიდგათ გვერდით და ეხლაც დგას თქვენს გვერდით. მომენტიდან მომენტამდე ქვია ამ არგანს და ასე გადის ცხოვრება. Თქვენ სამყაროს უყვარხართ და ეს სიყვარული ჩანს იმითი, რომ ის გიგზავნით განსაცდელებს, ის ცდილობს, რომ თქვენ ისწავლოთ ჯგუა, ის ცდილობს, რომ თქვენ მყარად დადგეთ თქვენ ფეხზე და იცოდეთ თქვენი გზა, რომ აი ეს არის თქვენი გზა. Ნახეთ, აქ თქვენი შესაძლებლობები ჩანს. Თქვენ გაქვთ ძალიან დიდი შესაძლებლობები, ძალიან დიდი ნიჭი, შეიძლება ითქვას, სამყაროდან ბოძებული ნიჭი, მაგრამ როგორ რაღაცა იცით? Აქ ქონდა თქვენ პერსპექტივა თუ შანსი, რომ როითქვენ აი წარმატების მწვერვალებზე ასულიყავით. Მაგრამ ეს იყო უფრო სურვილი, ვიდრე მოქმედება. Ეს იყო უფრო სურვილი, ვიდრე მოქმედება. Სანამ თქვენ იმოქმედებდით, მანამდე ბევრი-ბევრი ილაპარაკეთ, როითქვენ ენერგია დახარჯეთ აი ამ ლაპარაკში და ამ განსჯაში და ასე ვთქვათ, საქმე კი წარუმატებლად წარიმართა. Შეიძლება ითქვას, რომ ეს ამბავი დასრულდა თქვენი კრახით. Ანუ ვერ განახორციელეთ თქვენი მიზანი, იმიტომ რომ უბრალოდ სანამ დაიწყებდით ამ საქმის შესრულებას, მანამდე უკვე ბევრი ლაპარაკეთა დაიხარჯა ამაში პოტენციალი. Და რაც შეეხება თქვენი მორალურობა, რომ ეს თავიდანვე ვახსენე, ეს არის თქვენი მორალურობა, აი აქ ღრუბლების
ღრუბლების მეფე ამგონი ეს როგორც მახსოვს. მოგეთ აი ესე. რაღაც ჩარჩოებს უწესებთ თქვენ თავს, იცით რომ არა ამას ვერ გავაკეთებთ, ეს ჩემთვის მიუღებელი. ამას როგორ გამიშვებენ, ამას როგორ არა ამის უფლებას არ მომცემენ. Ai რაღაცნაირად, იცით, აი თქვენ ჩარჩოებში იქცევთ თქვენ თავს, თქვენი აზრებით, თქვენი მიდგომებით, თქვენი stereotipuli მიდგომები, stereotipuli რაღაცა აზროვნებით, იცით? Ჩემო კარგებო, ეს ჩარჩოები უნდა მოიშოროთ, უნდა დაანგრიოთ ეს ჩარჩოები. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ ვერაფერს ვერ მიაღწევთ და წლები კი ძალიან სწრაფად გადის. Ისე ჩამობერდებით, აი როგორც აქ არის ეს ადამიანი ჩამობერებული, ხო? Აი ამ სურვილებში, სურვილების ამარა დარჩებით. Აუსრულებელი სურვილების ამარა. Amitom, დღეს რა სურვილიც გაგიჩნდებათ, დაიწყეთ დღესვე მოქმედება, გესმით? Ეს არის აროს რჩევა და ეს არის ჩემგან რჩევა. Გაგიჩნდათ იდეა, გაგიჩნდათ სურვილი, იმოქმედეთ იმ დღესვე. Იმ წუთშივე დაიწყეთ მოქმედება. Მეორე ვარიანტი. Ვნახოთ აბა მეორე ვარიანტში მინ გამოჩნდება. Მეორე ვარიანტში როგორი ადამიანი გამოჩნდება. Meore variant și meore variant și ce am să se tipi rovneba. Rumenii țară să acumă contacturi, megopruli, gunduri mușaoba uvars, adamiane ptan contacte uvars, ta visi azrebis gaziere ba uvars, adamiane pse. Agretve să acumă ot gamut stili pi rovneba, ta visi ცხოვრებით. Იცით, აი ეს გამოცდილებები, ეს ყველაფერი წარსულში გადავიდა, ეს რაღაცა მწარე გამოცდილებები და სხვათაშორის თქვენ ხართ გონიერი ადამიანი, რომელმაც ამ გამოცდილებებიდან მიიღო ძალიან ისეთი კარგი ჭკუა, გონება და სიბრძნე. Da, შეიძლება თქოს უკვე მომწიფებული პიროვნება ხართ, შემდგარი პიროვნება. Აი ახლა თქვენ უკვე აძლევთ საკუთარ თავს უფლებას, რომ ინტენსიურად იმოქმედოთ. Ინტენსიურად, მაგრამ მაგრამ აქ ზომიერება უნდა დაიცვათ, იმიტომ რომ გადაჭარბებული ინტენსიურობაც არ ვარგა. Ზედმეტი ცეცხლი, ზედმეტი ენერგია უნდა მოიშალოთ. Აი რაღაც აი ესეთი მიდგომა, ნახეთ, ნახეთ როგორ ინტენსიურობა ჩანს და დასახული გაქვთ რაღაცა მიზნად. Და აი აქეთკენ მოდის ადამიანი რაღაც ისრის ფორმის, ხო? Ისრის ფორმად. Ძალიან უდიდესი სიჩქარე გაქვთ აღებული და დიდი ენერგია გაქვთ აღებული, დიდი მისწრაფება გაქვთ. Რაღაცა გსურთ ძალიან. Აბა ვნახოთ, სამყაროს არ უყვარს ეს გადაჭარბებული. ზომიერების ფარგლებში კი. Აბა ვნახოთ ერთი, ვნახოთ ერთი თქვენი მიღწევა, ასე ვთქვათ, მიღწევები. Მიღწევები, ნახეთ რა ხდება ახლა, თქვენთან გინდათ მიაღწიოთ, იმიტომ რომ დიდი ენერგიები ჩანს აქ. Რავად. Ხო, აი აქ ჩანს ადამიანი, ეს მეორე ვარიანტია, რომელიც წარსულზე ფიქრობს, იცით? Თან სურს რომ რაღაცა გამოვიდეს თავში ჩანაფიქრი, მაგრამ თან წარსულზე ეფიქრება. Თუ წარსულზე ფიქრობთ, მაშინ წარსულზე ეფიქრეთ. ისე არ გამოგივათ თქვენ ეს საქმე. Მთლიანად უნდა იყოთ ამ საქმეზე ორიენტირებული. წარსულზე ფიქრი არ გინდათ და საერთოდ აღარ გინდათ ეს წარსულის მოვლენებზე ფიქრი. Წარსული გაუშვით წარსულში. Რატომ იცით? Თქვენ რომ განთავისუფლდებით წარსულიდან, ხო? Მერე მოდის მომავლიდან იხსნება გზები, მომავლის გზები უფრო მეტად, რამდენადაც თქვენ ორიენტირებული იქნებით უკვე მომავალზე, მთელი ყურადღება იქნება მომავალზე და რაღა გასაკვირია, რომ აი ეს მთელი ყურადღება რაში ჩადებთ? ყურადღება არის ენერგია. რაში ჩადებთ თქვენს ენერგიას, იმას მიიღებთ. Მიხვდით, ხო? Da, თქვენ დებთ წარსულში ენერგიას, წარსულში, რომელიც მოხდა უკვე. Და რაში გაწყობთ წარსულში ენერგიის ჩადება? Შეიძლება თქვენ ასე წარსულის უარყოფითი პროცესები ისევ გააღვიძოთ და გააღვივოთ, იმიტომ რომ თქვენი პროცესების გაცოცხლებას ახდენთ მაია, აი ამ ყურადღების გადატანით წარსულში, რაც მოხდა. Ვიბრირებას იწვევს, გესმით? ენერგეტიკული ვიბრირება. Ai მოვლენების და შეიძლება იტყვიან ხოლმე, რომ ისტორიას უყვარს გამეორება. Ამიტომ გინდათ, რომ რაღაც წარსულის არასასურველი რაღაც მოვლენა განმეორდეს კიდევ მომავალში. Ხომ არ გინდათ? Ამიტომ ნუ ფიქრობთ რა წარსულზე. Გამოდით წარსულიდან, დახურეთ, მიუხურეთ კარები.
და დაიწყეთ მომავალზე ფიქრი. Ai acțiuns, გამარჯვების ბოკალი, შამპანური ცავზე ბოკალს შესვავთ თქვენ იმ შემთხვევაში თუ წარსულს მიუხურავთ კარებს. Თქვენი მომავალი ჩანს აი ასეთი, შემოკარგებო. Მომავალი მშვენიერი, მიზანდასახული ხარ, ძალიან ინტენსიური მოძრაობა ჩანს აქ და ვნახოთ აბა თქვენი პიროვნება. Თქვენი პიროვნება. Ძალიან ფიქრიანი, კი ბატონო, ფიქრიანი, აზრიანი ადამიანი. Შეცდომებს უკვე აღარ უძლებთ, მაგრამ ნახეთ, ხანდახან ილუზიის მიღმაც გიყვართ ყოფნა. Ну, ილუზია ერთის ხრივ კარგიც არის, იცით. Ილუზია და ვიზუალიზაცია, ну, რაღაცით გავს ერთმანეთ. Იმ განსხვავებით, რომ ილუზია არის პასიური და ვიზუალიზაცია უფრო აქტიურია. Ვიზუალიზაციით თქვენ კადრებს წარმოიდგენთ, მომავლის კადრებს, გესმით და ეს მუშაობს. Და ილუზია კი, ილუზია არის რა იცი, რაღაც არარეალურს რომ ფიქრობ. Არარეალურს. Აი მაგალითად მე რომ პრეზიდენტი გავხდე, მე რომ მაგალითად ფარეზე ვიყო, ну რაღაც, აი ეს არის ილუზიები, ხო? Არარეალური. Მაგრამ ვიზუალიზაცია ეს არის უფრო ისეთი რაღაცები, რაზედაც რეალურად ფიქრობს ადამიანი, რაღაც დაისახავს მიზანს და აი ამ მიზნის უკვე დასრულებული კადრი. Დასრულებულ კადრზე ფიქრობს. Აი ეს არის ვიზუალიზაცია. Მოკლედ, აქ ჩანს ადამიანი საკმაოდ ემოციური, რომელიც ფიქრობს წარსულზე და ამ წარსულიდან უნდა გამოვიდეს, მიზანდასახული ადამიანი, საკმაოდ ცხოვრება გამოცდილი ადამიანი, კონტაქტური ადამიანი ბევრი მეგობრებით. Მოკლედ, შანსი არის აი ამ მეორე ვარიანტში, რომ ამ ადამიანმა მიაღწიოს თავის ჩანაფიქრს. Თუ დააღწევს თავს წარსულის ფიქრებს და აი ამ თუჭ ფიქრებს, ილუზია ჩაანაცვლოს იმითი ვიზუალიზაციით და უფრო მეტი შედეგი დაიდება მის ცხოვრებაში. Ეს მეორე ვარიანტი. Და დაგვრჩა მესამე ვარიანტი, ვნახოთ აბა. Ნახოთ მესამე ვარიანტი. Როგორი ადამიანი გამოჩნდება მესამე ვარიანტში? Აქ ჩანს ესეთი ადამიანი, ადამიანი რომელსაც არ ვიცი მე როგორ გაზარდეს ეს ადამიანი, თქვენ ანუ აი ვისაც გენიშნებათ ახლა რასაც ვიტყვი. Როცა ბავშვობაში ოჯახში ეუნებოდნენ და ყრმობაშიც რომ არა შენ ეს არ გამოგივა, შენ უნიათო ხარ, შენ უნიჭო ხარ და ასე ვთქვათ უხშობდნენ ამ პიროვნებას. Საერთოდ ადამიანი რო დაიბადება იმ დღიდანვე უკვე არის პიროვნება ხალხო, მშობლებო მოგმართავთ თქვენ რომ აუცილებლად პატივი ეცით იმ თქვენს შვილს, არა როგორც შვილს, არამედ როგორც პიროვნებას, დამოუკიდებელ პიროვნებას, და რომ მასაც აქვს უფლება რომ თავისი აზრი ჰქონდეს და თავისი მისწრაფებები ჰქონდეს. Ну დაუხლართავთ ბავშვებს თავიდანვე აი ამ რაღაცა მიზნებს, თავის ოცნებებს. Ну გაუქარწყლებთ, ну გაუქროთ ამ ნიჭს. Ხო, აი აქ ჩანს ადამიანი, რომელიც ბავშვობაში ასე ვთქვათ, როგორც ფარა, როგორც მასა, როგორც მასები რომ არიან ერთნაირად რომ აზროვნებენ. Აი ისეთი რაღაც, აი ისე გზრდიდნენ მშობლები. Მაგრამ მე რო გაიზარდეთ, დაინახეთ თქვენ რომ სულაც არ იყავით ისეთი როგორც გაგზარდეს და თქვენ რომ თქვენი აზრები გაქვთ. Აი უკვე დადგა დრო რომ თქვენ თქვათ რომ აი მე ესეთი ვარ. Დამოუკიდებელი თქვენი სიტყვა უნდა გამოხატოთ, უნდა გააჟღეროთ და დაანახოთ თქვენებს, რომ თქვენ შეგიძლიათ საკუთარი სიტყვის გამოთქმა, საკუთარი თავის დაცვა, საკუთარი ცხოვრების მოწყობა. თქვენ შეგიძლიათ ეს ყველაფერი და ეს უნდა დაამტკიცოთ თქვენი ნაბიჯების გადადგმით, თქვენი ნაბიჯებით. Აი ნახეთ, აქ ჩანს თქვენი დამოუკიდებელი ნაბიჯები. კი ბატონო, თქვენი მფარველი ანგელოზი გეუნებათ, დამიჯერე მე მომყევი, მაგრამ თქვენ ჯიუტობთ, რატომ? აი აქ ჩანხართ თქვენ ზურგში ქცევით, რომ ზურგს აქცევთ ანგელოზს, თქვენს მფარველ ანგელოზს, არ უგდებთ ყურს, მინიშნებებს არ უგდებთ ყურს, დიდად ეკლესიურიც არ ხართ, ტაძარი დიდი ხანი არ გახსოვთ. ეხლა ტაძარში მე გულისხმობ, შენობა ნაგებობას კი არა,
აძარს, არამედ საერთოდ ზოგადად, კოსმოსის მიმართ, ღვთის მიმართ, პატივის იმაზე ღვთის მიმართ, აი რომ გახსოვდეთ, გესმით, აი ეს ყველაფერი, უზენაესი ძალები, ზურგშექცეული ხართ თქვენ ამ ყველაფრისაგან. Da, ეს არ გამოგადგებათ. Საერთოდ ყველა ვიდეოში ვახსენებ და გახსენებთ, ჩემო კარგებო, რომ გახსოვდეთ თქვენი გახსოვდეთ რომ ჩვენ ვართ აი ამ დიდ სამყაროში, რომ არის ჩვენში მიკროსამყარო, იგივე რაც არის ამ მაკროსამყაროში. Ღმერთმა შექმნა ჩვენ თავის ხატად. ჩვენშივე არის, ჩვენშიც არის ზუსტად იგივე რაც არის მაკროსამყაროში. Რაც შეძლო ღმერთმა, ჩვენც ვართ შემოქმედები. Ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების ოპერატორები, სცენარისტები. ყოველი დღე, როგორსაც შევქმნით, რასულსაც ჩავდებთ, რა განწყობასაც ჩავდებთ, ისეთი იქნება ჩვენი ცხოვრება. Აქ ჩაანხართ თქვენ სიჯიუტე. მიგიცხვებათ ანგელოზი. ზურგშუქში აქცევთ მას, მიყევით მას. Ის სამშვიდობოს გაგიყვანთ. მიაქციეთ ყურადღება მინიშნებებს. Სამყაროს მიერ მინიშნებებს. Აქვე ჩანს მოთმინება. რაღაცა თმენაში ხართ. Მოთმინებით თქვენ მოიგებთ. Ანუ რა ჩანს აქ? Ადამიანი, რომელსაც აქვს ზოგიერთი თვისება ისეთი, რომ ვერ ითმენს. Აი აქ თქვენ გირჩევთ ტარო, რომ იყოთ მომთმენი, მიმტევებელი, ხო? Მომთმენი და მიმტევებელი. Აქ არის ცისარტყელა შვიდიანი, ეს არის ფიზიკური სხეულის და სულის წრთობა. Ერთიან ჰარმონიულობაში მოყვანა, სულის და სხეულის წრთობა. Სხეული გეუნება სხვას, ამ დროს გონება უნდა ჩართოთ. გონებამ უნდა გითხრათ, რატო უნდა სხეულს ის? Და გონებამ უნდა მართოს თქვენი სხეული, რომ შეცდომები არ დაუშვათ და სწორი ნაბიჯები რომ გადადგათ. ესეც მესამე ტიპის ადამიანთათვის ინფორმაცია და კიდე ბოლოს ნახოთ ახლა, როგორ ხედავთ თქვენ მომავალში მესამე კატეგორიის ადამიანები. Აქაც ჩანს რაღაც თითქოს თავშეკავება. Თავშეკავება და რაღაც მომენტებში არასწორი ნაბიჯები, კი ბატონო. არასწორი ნაბიჯები, მაგრამ ამას ყველაფერს თქვენ დაალაგებთ რის საფუძველზე? განსაცდელების და გამოცდილებების საფუძველზე. განსაცდელის არ შეგეშინდეთ, განსაცდელის კარგიც არის. განსაცდელი ეს არის გაკვეთილი, რომელიც ჩვენ გვასწავლის სწორ ნაბიჯებს. Აი ნახეთ, თქვენი შესაძლებლობები არის ძალიან დიდი. Da, ai am gansat telebis mere, შეიძლება ეს მოხდა უკვე, ან მოხდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ მოხდა, მიხვდებით კიდევაც რომ მოხდა. Თქვენი გონება იყო ძალიან ისეთი გადაჭედილი, უარყოფითი, არა თქვენთვის არასასურველი ფიქრებით და ეს ყველაფერი გადის თქვენგან და საკუთარი თავის შეცნობით თქვენ აღმოაჩენთ საკუთარ თავში ძალიან ისეთ შესაძლებლობებს. Რომელიც თავიდანვე გიბოძათ სამყარო და უბრალოდ მიძინებული იყო. მიძინებული იყო მრავალი წლის მანძილზე. შესაძლებლობების არკანი. აი ესე. Აქვე შეგახსენებთ, რომ ბედნიერებას როცა მიაღწევთ, ძალიან თავშიც არ აგივარდეთ, ძალიან მაღლაც არ ახვიდეთ, იმიტომ რომ თუ დაუშვათ, მარცხი გიწერიათ, მტკივნეულად არ დაეცეთ. ხო ხდებით? ზომიერება დაიცავით. ყველაფერში ზომიერება. დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა. განვიხილეთ მოკლედ სამი ვარიანტი. და თქვენთვის გაიშალა ოშო ზენტარო. აი ასე. თქვენთვის გაიშალა ოშო ზენტარო და განვიხილეთ სამი ვარიანტი, სამი ტიპის ადამიანები, სამი ტიპის ადამიანის ცხოვრება, მათი გზა, მათი მსვლელობა, რამდენად სწორგზაზე დგანან და საით მიდიან, მოკლედ აი ამ არჩეული გზით. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, მოიწონეთ, შეაფასეთ ვიდეო, აგრეთვე მომწერეთ თუ რაზე გავშალოთ ტარო საჯაროდ, რა საკითხზე, რა გაინტერესებთ და ასე შემდეგ. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343, ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gesurot jamteloba, bedinereba, kargatqopna da ghtishetsevna konotet. Momoval shekhvedramde.